საიდან ხარ შენ კაი კაცი? მე იმერელი კაცი ვარ, მაგრამ ერთი კვირის წინ ჩამევედი ამერიკიდან. ამერიკიდან საქართველოში რამ ჩამოგიყვანა კაი კაცი, რას ლაპარაკობ? ჩამევედი რა, დამადეპორტენ. რატო კაცო, სადა გადეპორტენ? ბიჭო, ვიღაცა ჭაღარა კაცს ვაგინე, გე, მოვარდა ბიჭო, აქანა მანქანას ნუ აყენებო და მე ვუთხარი შეშემა შენია მარტო ამერიკა, დემოკრატიაა და სადღა მინდა იქანა დავაყენებ თქვა, გე? ხო და თურმე ბიჭო, ბაიდენი ყოფილა. ხო და თეთრი სასმელის იმაში მეყვანა შესასვლელში გლახად მანქანა და ლიმუზინი ვერ უხვევდა, ხო ასე და ვინ გაპატიებდა მაგას, მაგრამ კაი გაკვეთილი მივიღეს, სიმონ, გეიგე? ჯერ გეიგე ვინა, მერე აგინე, რაც გინდა. ხო, არა, ეგეც მართალია. დავუყო ახლა. ეგეც მართალია. რა ვქნა? მამას წინ იგი ჩამიჯდა, კონდოლიზა რაისი. თუ რა ქვია იმას ბიჭო? ამერიკის ელჩი როა. ვი? ქერაქალი ბიჭო, აუ. კელი, კელი? კელი დეგნანი. კელი დეგნანი ტაქსით მოძრაობდა კაცო? მე დამყვება კაცო. ხო და რომ მოვუყევი, ეს ისტორია მოკვდა სიცილით. მართლა ხო? არა, არა, არის ნერვიულო მაგ შენო. იგიო, იანვარი, ჰაჰა, დეკემბერი იანვარი სადაც ხარ რა? ჩემი ხელი ჩაგახუტებ ვიზასო. რა ქნას ახლა მეტი? რაც შეუძლია. იქ და ველოდები და მანამდე აი რა დავაჩუნობ ახლა რა, რა შვილო ბავში ამერიკაშია. იგანა დარჩა, მე რო წამევედი, იგი დარჩა და 14000 დოლარი მაქვს მამიგონა ხელფასში. რატო წამოვა ხა იგი აქით? იქანა და იმან მიყიდე მანქანა რა, ხო ხვდები და? სიმართლე რო გითხრა, გაჭირვება და რამე კი არა მაქვს. ტაქსაო, აი ვითობ თავს.